ფეხბურთით ვიყავი გატაცებული, როგორც ფეხბურთსაც თამაშობდი და როგორც ყველა ქართველი ფეხბურთს გულშემატკივრობთ ყველა. რა თქმა უნდა. ხო და თამაშის დროს როგორ არის ცი ფეხბურთის თამაში? აი წვრთნელი მაგალითად რაც უფრო შორს არის ფეხბურთთან, აი უსტანოვკას რო ეძახიან სანამ მოედანზე გახვალ გასახდელში, რაც უფრო შორს არის, აი გელაპარაკება რო ხმალი და მრავალ ჟამიერი რო აი რაღაცა მოგხოდოს რა. ხო, თამაში ის გეუბნება, ისტორიას გიყვება საქართველოს თუ რა. აი რაღაცა ცოტა რაღაცა სისხლი აგიდუღოს რა. აი ხეცივიჩი არის წვრთნელი ფეხბურთთან. უკვე პროფესიონალ მიდის რო სქემები, ტაქტიკები, საბოლოო დეტალებს გითანხმებს და ირანთან მქონდა თამაში. ხოდა ეს ირანთან თამაში რო ქონდა, ეს ჩვენი წუთნელი იყო, აი გაღმანა პირზე რა, ფეხბურთთან ძალიან შორს იყო. ხოდა ამ უსტანოვკაზე ვზივართ ეხა ბავშვები და იძახის რომ ეს უარიო 21 საუკუნის დიდგორიო. უნდა მოიგოთო. ბიჭო, ირანიაო. ბუჟებს ყრის. და ჩვენ აუ ბავშვები 21 საუკუნის დიდგორი და რაღაცებს ყვება ნიკოპსიდან დარუბანდამდე და ისტორია და აუ ბავშვები იმენა გიჟები ვიყავთ რა. მეთქი აქედა რომ წაგებული გამოხვიდე, მეთქი შო, მეთქი რომ მოღალატე ხარ ერის. გავედით ამ ირანთან და ფათაშორის 4-0 წავაგეთ, მაგრამ სადღაც აი ესე 2-0-ზე რა. არაფერი არ ხდება ისეთი. აი ცენტთან ბურთი მივიღე და ერთი 3-4 ნაბიჯი გადავდგი. არაფერი არ ხდება რა. ხო. ხო და იქიდან, იმიდან, სკამიდან მესმის რა ტრენერის ხმა რა. მიდი ვატო შეუტიე მაგათი ბრალია ესეთი დაბალი რო ხარ, მაგათი ტემპა. გაგაბრაზა მო დავკიდე ბუცები და დავანებე. აუ რა მაგრა გააბრაზა ფაკატი ბრალი ეგეთი დაბალი ფეხბურთი მენა ჩემში ფეხბურთი მომიკლა და დავკიდე ბუცები დავანებე თავი.